გამარჯობა ხალხო, როგორ ხართ? გავაგრძელებ ახალ ვიდეოების ჩაწერას. ვინც არ იცის და წინა ვიდეოისაც არ გინახავთ. იცით რომ წამაშალა დაახლოებით 20 ვიდეო, რაც ყველა ჩაწერილი, მაგრამ ახლა თავი დავიწყებ მაგის გადაღებას. იმედია უკეთესად ჩავწერ და რა იმედია მოგეწონებათ. ვიყავით ველდუბზე გაჩერებული და ყოველ ჯერზე დავდებ ახალ ვიდეოს, მაგალითად ახლა უწევს 4-6 და როგორაც ყველა ჩაწერილი, მაგ კურსს მივყევი. და ბოლოს ბევრ რაღაცას ვისწავლით რა. ანიმაციების მიქსავდა და შემოტანა არის ანიმაციების და საინტერესო რაღაცები გველოდები წინ. ასე რომ გამოიწერეთ არხი და აბა გადავედით 4-6-ზე. ხო, ისე Discord-ზე თუ გინდა შემოსვლა შემოდით, არ არის პრობლემა. კითხვას დასვამ თუ არა ეგრევე რავი რა. აი, დაგეხმარება ვინმე, მოიჭრენ. თუ ვინმე არა მე დაგეხმარებ, მოგეთ. კაი, წავედით ახლა გავხსენით Unity-ს ახალი პროექტი გახსნილი. Unity-ს ახალი პროექტი გახსნილი. და მოდი ახლა შევქმნათ საქაღალდე და ვარქვათ სკრიპტები. და ვარქვათ მაგალითად for cycle, იმიტომ რომ დღევანდელი გაკვეთილი მიეძღვნა 4-6 და ჩადგმულ ციკლებს. იდეაში წინა გაკვეთილზე while 6-ზე ვისაუბრეთ. ახლა ვისაუბროთ 4-6-ზე. სხვა შორის 4 ციკლი ბევრად უფრო მარტივია. კაი, მოკლედ გაიხსნა ახლა ეს. სტარტი და აპდეიტი ვიცით რასაც აკეთებს. აი ხა, გვაქვს ეგეთი რაღაც. მოკლედ, ციკლის იდეა არის ის, რომ რაღაც კონკრეტული კოდი გაიმეორე რამდენჯერმე, ხო? მაგრამ for ციკლი ეს კიდე ბევრად მარტივს ხდის while ციკლთან განსხვავებით. იმიტომ რომ while ციკლის დროს ცალკე გვიწევდა ცვლადის გამოცხადება, იტერატორი ცვლადის გამოცხადება. ანუ იტერატორი ცვლადი არის ის, რომელიც ყოველ ჯერზე ან იზრდება, ან მცირდება იმის ციკლის პირობის შესაბამისად, რომ ციკლი საბოლოოდ გაწყდეს. ახლა მოდი დავწერ for cycles და ასეთ რაღაცას დააგვიყვე. ქართულად არა, for და დავაწვეთ tabs order. Visual Studio-ს თავისი snippet-ი აქვს ასეთი და ახლა ნახეთ რა ხდება. შემივსო აი ასე. for ციკლი ასე არის. აი თავად აი აქვე გამოაცხადა ეს აი ცვლადი, იტერატორი ცვლადი, while ციკლის დროს თუ ნახე გაქვთ ცალკე იქნებოდა ესე, აი ცალკე გამოცხადებდით, მაგრამ მაგაზეც ვისაუბრებთ. აგერ წერტილმძიმით არის გამოყოლებული პირობა და ამის გაზრდა. ესე იგი, for ციკლის შიგნით ეს გვაქვს სამნაწილად იყოფა. წერტილმძიმეები გამოყოფს. პირველი არის იტერატორი ცვლადის ინიციალიზაცია, ანუ გამზადება, მეორე არის უკვე პირობა, მაგალითად სანამ აინაკლებია რაღაც ზომამდე, length-ამდე, მანამდე წადი და შემოდი ციკლში, გაიმეორე ეს ყველაფერი და აი გამიზარდა ერთხელ. ახლა length რა თქმა უნდა, არ ვიცით რა არის, იმიტომ რომ ესე ჩაგვისვა უბრალოდ, მოდი ახლა დავწერთ 10. და ეს ლოგიკური ახლა რასაც იზავს, ხო? მოდი და დავბეჭდოთ აი თავად. ახლა ლოგიკურად ეგეთი რაღაც მოხდება, რომ აი თავიდან ხო ნულია, დაიბეჭდება, მე თავიდან შემოვა, შემდეგ აი ამ ნაწილს დააკვირდება, 0 ნაკლები 10-ზე კი. მერე გააკეთებს ამას. აი ასე მიდის რა. ოღონდ ეს მხოლოდ ერთხელ გამოიძახება და მერე ყოველ ჯერზე შემოწევს ამას, გაზრდის. და ბოლოს, როდესაც ეს გაიზრდება და 10 ნაკლები 10-ზე დარჩება, 10 ნაკლები ხო აღარ არის 10-ზე. ესე იგი ციკლი გაწყდება და გამოვალ ციკლიდან. ახლა წავიდეთ და შევამოწოთ როგორ მუშაობს ეს ჩვენი ციკლი. ესე იგი, რა თქმა უნდა, მივაკრება არ დაგავიწყდეს, გავუშვათ. და დავაყრიდეთ კონსოლს, აბა 0-1-2-3-4-5-7-8-9. ხო, ისე მსგავსი რაღაცის გაკეთება while ციკლთან შეგვიძლია და გავაკეთეთ კიდეც, ხო? აი ესეთი საინტერესო ვიზუალიზატორი დავინახე. ვიზუალიზაციას უკეთებს ამ შემთხვევაში while cycles. მოდი ახლა დავაკვირდით რა ხდება. ზუსტად იგივე while cycles-ში წერია და ნახეთ როგორ მიდის ახლა რომ დააკვირდეთ რა. ახლა მართალია რაღაცას ხატავს, მაგრამ იტერატორი ცვლადი ახლაც აქვს გამოცხადებული და ნახეთ სად თავად მოყვება ყოველ ჯერზე და ზრდის. და ნახეთ, i-ტოლი i+1 წერია. i-ტოლი i+1 და ეს თითქმის იგივე რაღაცაა. განსხვავება ცოტა არის, იმიტომ რომ ეს არსებობს i++-ი და ++i. განსხვავება არის ოდნავ. ერთი ის არის, რომ ცვლადის მნიშვნელობას იყენებს და მერე ზრდის, მეორე არის ზრდის და ამის შემდეგ იყენებს. ანუ ცოტა უცნაური რაღაცაა, მაგრამ მაგალითად i++ რომ დაწეროთ,
ეს იმას ნიშნავს, რომ i-ს გამოიყენებს და მერე გაზრდის მნიშვნელობას. ხოლო ++ i-ს რო დაწეროთ, აი ესე. ++ i. ამ შემთხვევაში მოხდება ეგეთი რაღაც, რომ ჯერ გაზრდის, მაგალითად i თუ იყო 0, ანუ პირდაპირ გაზრდის და 1 დაიბიჭდება. ანუ ასეთ რაღაცას ვამბობ რა. მოდი ახლა საკეცვლადი გავაკეთეთ int გავდის 0 და აქ დაახლოებით მივხვდებით რაზე მაქვს საუბარი. k++ დაწერა აგერ შეგიძლიათ. აი ხა, თქვენ ეზრე რა იქნება შედეგი? k-ტოლია 0-ის რო ხო არის პირველ ჯერზე გაიქნება 0 და მერე გაზრდის და ახლა მაგათაც ნახავთ. და მე ვნახოთ მეორე შემთხვევა და მივხვდებით რა. ანუ i-ტოლია i+1-ის მაგივრად შეგიძლიათ ეს გამოიყენოთ, იმიტომ რომ უფრო მოკლედ ჩანაწერია რა. აბა დავუცადოთ როგორ იზამ თავის საქმეს. ხო, ახლა როგორ ასვიდა ხა? გახოთ თავიდან არის 0 და ესე იგი 0 დაბეჭდა და გაზარდა ამავდროულად. აი ახლა მოდი ეს გავთიშოთ და გავაკეთოთ ეგეთი რაღაც. ++ ამას pre და post ქვია მეგონი. ოპერატორებს წინა და თუ სუფიქსური და პრეფიქსი ზუსტად არ მახსოვს რა. ანუ პრეფიქსი არის მარცხნივ რო არის და სუფიქსი არის ბოლოს. ანუ თავში და ბოლოში. რა მნიშვნელობა აქვს? თავარი იდეა გესმოდეთ რით განსხვავდება და ზოგადად ამათ ატომურ ოპერატორებს უწოდებენ და ჩქარია რა შედარებით. იმასთან შედარებით ცოტა ჩქარია. ანუ i-ტოლი i+1-ზე. როგორც მახსოვს რაღაც რეგისტრებს არის კავშირი რა. რაღაც არ უწევს ზედმეტი მოქმედებს გაკეთება. ხო, აი, ნახეთ ზუსტად ეგეთი რაღაცაა. აი თავიდან კახო იყო 0. ესე იგი აქ რომ მოვიდა ჯერ გაზარდა, ანუ 0 გაზარდა 1-ით და მე გამოიყენა ამის მნიშვნელობა. მე გარდა ეგ. ხო, მოკლედ იდეა ეს არის, ხა წავიდა, აგერ სანამ მე რაღაცას ვლაპარაკობდი, მანამდე, როდესაც გავიდა თავის სიმაზე მაქსიმალურ მნიშვნელობამდე, გატყდა რა ციკლი და გამოვიდა. აუცილებელია რომ ციკლი გატყდეს. ციკლი თუ არ სრულდება, ესე იგი პროგრამა არ ჩერდება და გაჭედავს რა, ანუ ჩაიციკლება. მაგის მაგალითი მეგონი ნახოთ. მაგრამ თუ არ გვინახავს, შეგიძლიათ while true დაწეროთ, დაპრინტოთ და ნახავთ რაც მოხდება. ან დაგირჩიოთ მაგის გაკეთებას, რაღაც ცოტა ცუდია. კაი, ესე იგი for ციკლის იდეას გავიგეთ, ხო? ასე გამოვაცხადებ ცვლაც, მე ის ნაკლები ამაზე და i++. ზოგადად ციკლი ისეთი რაღაცაა, აი მაგალითად for ციკლი და while ციკლი ისე შეგიძლია ერთმანეთს შეუნაცვლო რა, რას გულისხმობ? მაგალითად while ციკლის მაგივრად შეგიძლია for ციკლი გამოიყენო, როგორც ახლა გავაკეთეთ. while-ის დროს ხომ ცვლადი ცალკე გამოვაცხადეთ და იზრდებოდა. ახლა კიდევ for ციკლზე იგივენაირი რაღაც გავაკეთეთ, მაგრამ ანალოგიურად შეგიძლიათ while ციკლივით გამოიყენოთ. რას გულისხმობ? მაგალითად ეს მაგალითი ხო გვაქვს. წავიდეთ ახლა და თქვათ is moving. მე ამას მაგალითისთვის განახებთ, ამას არავინ არ ეყენებს ასე. უდრის false ხო თავიდან. შეგიძლიათ for ციკლი დაწეროთ. აი ეს ეტემზე მოაშოროთ, ჰოპ. აქედან და აქ ჩაწეროთ is moving. ახლა ხარ მოხდება? აჰა. ჩათვალეთ ბალანს ციკლია რა. საწყის და ბოლო არ აქვს, მხოლოდ აქ პირობა. და is moving თუ ოდესმე მე რაღაცით შეცვლი, თქვათ true, while is moving. ეს პირიქით ახლა არასდროს არ შემოვა. ანუ სანამ while is moving ჩათვალე მანამდე და false. ცოტა. საერთო სინტაქსია print. აჰა. არასდროს თქვენი აზრით, ნუ ახლა ამას კი დაბეჭდავს. is moving უდრის trues. შესაბამისად is moving რადგანაც true არის, ესე იგი სანამ is moving while-ის პირიმით რო შეხედოთ, ხო? სანამ პირობა არის ჭეშმარიტი, მანამდე შემოვა და პირობა როდესაც გატყდება, ანუ როდესაც გახდება არაჭეშმარიტი, ანუ მცდარი. აი მაგ შემთხვევაში მოხდება ციკლის დასრულება, ანუ ტერმინაცია. გავუშვათ. ხო, აი აჰა. ეგ არის და ეგ. მოკლედ ამასაც არავინ არ ეყენებს, ინდიაში არც გირჩევთ რა. ხო, ისე ზოგადად რო იცოდეთ, ამის გაკეთება შეგიძლია რომ მაგალითად გარეთ გაიტანოთ ეს. და აჰა, იგივენაირ ან for while cycles რომ მივბაძოთ და რაღაც ეგეთი. მაგრამ რავი რა თქინათ, i++, აჰა. ჩათვალეთ იგივეა რა. კონტ მოქნილია უფრო რა. ხო, ასევე კიდე შემიძლია იმის თქმა რომ for cycle-ში აქ შეგიძლიათ არა მარტო ერთის, არამედ რამდენიმე ცვლადის გამოცხადება. ტოლია. სამის. აი ესე თქვათ. და y-ს არსად არ ეყენებთ რა. და მაგალითად შეგიძლიათ აგერ დათი გადააბათ და y არ უდრის 0-ს, ან რაღაც ესე გავაკეთოთ. ნახე, კაც ვერ პოულობს რა თქმა უნდა.
მაგრამ ზოგადად იმის ჩვენება მინდა რომ ასეთი რაღაცის გაკეთება შეგიძლიათ რომ ნახეთ ერთდროულად თან i ტოლია 3 გამოვაცხადეთ თან y ტოლია 0-ის რა ასე როდესაც წერ ეს იმას ნიშნავს რომ int არის ესეც რა და ეს ნაკლები ამაზე და ან კიდე აგერ შეგიძლიათ ორი გამეყენოთ ეს ჩათვალეთ რომ არის ჩვეულებრივი while ციკლის მრგვალი ჩხლები რა როგორც გინდათ დათი გინდა გაერთიანდა ეს თავარია ბოლოს ეს ექსპრესიონი ანუ ეს გამოსახულება იღებდეს ბულიან მნიშვნელობას რა ანუ true ან false კაი ეს გასაგებია მოდი ახლა ბოლოსკენ წავიდეთ ცოტა და ვისაუბრებ ეგეთ რაღაცაზე ჩატმულ ციკლებს ჩატმული ციკლი როგორ რაღაცა ნახეთ for cycles მაგარი ის არის intelligence for ციკლი აი ესე ხო ისე Visual Studio 2022 ეპიზოდს გიყენიათ ეს ამაგარი რაღაცაა ძალიან ბევრი რაღაცას გისცემს ავტომატურად კაი 10 ვთქვათ for int i უდრის 0-ს აი ნაკლები 10-ზე და მოდი ახლა გავაკეთეთ შიგნით ჩათმული მეორე ციკლი ოღონდ რა თქმა უნდა ახლა ნახეთ ჩვენ ხო ვიცით რომ ერთ და იგივე ცვლადს ორჯერ ვერ გამოაცხადებ ზუსტად იგივე რაღაცა ხდება აქაც აი ამ ადგილს ხო ქვია scope ანუ ამის მაგალითად ხედვის არე ანუ ტანი რა ამ შემთხვევაში ამ ტანში ანუ ამ ხედვის არეში ხედავთ რომ არის i ტოლე 0 ერთხელ გამოცხადებული და მეორეჯერაც ეს არ შეიძლება არის კიდევ პრობლემა ამიტომ მოდი ამს უბრალოდ სახელი შევცვალოთ და იყოს ეს j ვთქვათ რა მნიშვნელობა აი ავტომატურად შეცვალოთ ჭკვიანი Visual Studio და ახლა ნახეთ აქ როგორ რაღაც მოხდება პირველ ჯერზე როდესაც შემოვა for ციკლში ნახეთ i უდრის 0-ს აი ნაკლები 10 ხო მერე პირველი ჯერისთვის ამას გააკეთებს 10 ჯერ მერე წავა მეორე ჯერისთვის ამას გააკეთებს 10 ჯერ აი ხა აი დაბეჭდოთ რაღაცა აჰა და ნახოთ ახლა რა მოხდება თუ ვერ მოხდებით არავის Sky ვიზუალიზაცია მოვძებნე მაგასაც განახებთ რა და გაიგებთ არავის ო ასე ამას ქვია ჩათმული ანუ nested for loop ახლა ყვერთ აგერ კოლაფსი მაგაკეთებული და აჰა რამდენჯერ ამებიჭდა კოლაფსი იმიტომ რომ ნახე 100 ჯერ აბა 100 ჯერ რატო დაბეჭდა 100 ჯერ იმიტომ დაბეჭდა რომ ნახე აქ რო შემოვიდა 10 ჯერ ხო გააკეთა ეს 10 ჯერ გააკეთა ეს ოღონდ თელი მოღამი არის ის რომ ესეც 10 ჯერ გააკეთა 10 ჯერათი რამდენია და აბათად 2-0 ანუ 20 იყოს ხო ახლა რა იქნება კაი 3 და 6 3 ჯერ 6 რა იქნება ანუ 18 ჯერ გამიკეთებს მაგას აბა გავუშვათ და ლოგიკურია რომ ახლა 3 ჯერ 6 იზამს აი 18 ჯერ დამიბეჭდა ხო აი ახლა მოდით დავაკვირდით აი ამ ვიზუალიზაციას ნახეთ როგორ რაღაცაა ოღონდ ამას while ციკლებით აქ გაკეთებდა რა მნიშვნელობა gint while ციკლი იყოს და gint for ციკლი ნახეთ ახლა რა ხდება მოკლედ გამოცხადებული აქვს ორი ცვლადი სანამ x ნაკლებია ამაზე და სანამ y ნაკლები ამაზე ანუ ამის იტერატორს დის ამის ტანში და ამას კიდე ამაში რა ქვია და ახლა რაც ცოტა y ტოლე 0-ზე ხდის და მაგრამ ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს ახლა გავუშვათ და დავაკვირდით ნახეთ ახლა რა ხდება იდეა რა არის ნახეთ ეს ხო შემოვიდა მე შემოვა შეგნით 1 2 3 და კიდე მეოთხე სანამ ის ციკლი არ გაწყდება და შემოვიდა აქ აჰა ეგ არის თქვენი ჩადგმული ციკლი იდეა არის ეგ მოგრავა ჩაირთო ავედით მოგეთ მაგასაც შეგიძლიათ ასე შეხედოთ ეს არის ერთი დიდი წრე გააკეთე რაღაც მე შეგნით პატარა წრე გააკეთე შეგნით და ასე შემდეგ რა მოგეთ ძალიან მარტივი რაღაცა ერთხელ დააკვირდებით მივხვდებით ასევე ნახეთ ახლა for-ში შემიძლია რამდენჯერაც გავაკეთე რა მაგრამ რავი რა თუნდაც გავაკეთეთ მაგრამ გაჩერდა როდის გამოგადგებთ ეგეთ რაღაც მაგალითად for-ში ძალიან გამოსადეგარია ამაზეც ვისაუბრებთ მართლა ორგანიზებულებიან მასივში for-ში სამგანზომილებიან მასივში რო გაიბინო რაღაცა ეგეთ რაღაცებისთვის გამოიყენებ და ხო კაი რაღაცა რა მივალთ ამას და ბოლოს რის თქმა მინდა რომ ნახეთ ახლა for ციკლი რომ გამოაცხადო აი ჯანდაბას ხელი დავწერ for int i ტოლია 0 აი ნაკლები აჰა შემის მადლობა ესე აქ აუცილებელი არ არის ეს რომ მთელი რიცხვი იყოს ანუ რაც გულისხმობ აქ შემიძლია იყოს float is მაგალითად 0.0f თქვათ ახლა რა მნიშვნელობა 0 და ის f და იგივეა მაინც float-ზე დაყავს ის ინტეჯერი 0 მაგრამ ასე იყოს თქვათ i ტოლია 0.f-ს და აი ნაკლებია თქვათ ესეც float-ში გულისხმობა რა 5 f-ზე
მაგრამ ნახე ხარ რა მოხდა? non-მთელი 1 აი ესე ჩვეულებრივად შევარა. რა თქმა უნდა მას ფიქრობ, просто იდეა ეგ არის, რომ მაგის ფამინდა რომ floating გავუტოლ თავ და რაღაცას და zd. ხო და ეს ისე პლუს ოპერატორი ამაზე როგორც მახსოვს კარგად არ მუშაობს. ამიტომ non-მთელი 1f. აი ეს. იდეა ეს არის. ახლა რა ახვიდეთ და დავბეჭდო. print აი, რა თქმა უნდა, სხვანაირ რაღაცას გააკეთებს. ან სხვანაირ რაღაცას ლოგიკურად არა, მაგრამ იმას გულისხმობ, რომ ინტეჯერებს აღარ დაბეჭდებს ხარ, რა თქმა უნდა. აღეთ? აჰა. ნუ მთელი 1 2 3 4 და რაღაცები და გააკეთა რა. მოკლედ, დღევანდელი ვიდეოს სულ ეს იყო. უბრალოდ ახლა ერთ რაღაცას გეტყვით. თქვენ ასევე შეგიძლიათ რომ ეს ფორციკლი მაგალითად აი ახლა რო იყო თავიდან ახლა ერთ რაღაცას გეტყვით რა ვიდეოს ბოლოს. აუცილებელი არ არის რომ ეს 0-დან ზევით მიდიოდეს და აინაკლებია 10-ზე. შეგიძლიათ რომ თქვენ პირიქით გააკეთოთ რომ მაგალითად აიტოლია 10-ის და სანამ აი მეტია რაღაცაზე და მინუსით დაბლა ჩამოხდეთ რა. აი მაგ გააკეთეთ თქვენ თვითონ და Discord-ზე გამომიგზავნეთ, აბა მაინტერესებს როგორ გააკეთეთ რა. გამოიწერეთ მოგობრებო არხი, მოიწონეთ ვიდეო და რავი რა. დავდება ხალ ვიდეოებს როცა მოახერხებთ. მაგრამ